სპეციალური საპოლიციო ღონისძიება 7-ზე მეტ ქალაქში ნარკოდანაშაულის ბრალდებით კიდევ 44 ადამიანი დააკავეს, მათ შორის ნაწილი უცხო ქვეყნის მოქალაქეა. ამოღებულია დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალება, ერთ-ერთი დაკავებულისაგან კი ცეცხლსასროლი იარაღიც. მარიამ ქართველიშვილი გვერდება დეტალებით. დაკავებულების ნაწილს სასამართლომ ცოტა ხნის წინ აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეუფარდა, მათ სისხლის სამართლის საქმეებში დევს. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ მოპოვებული მტკიცებულებების საუბარია საკონტროლო შესყიდვის სამსახურ ფარულ აუდიო-ვიდეო მასალაზე, სადაც ჩანს როგორ და რა თანხის სანაცვლოდ ყიდნენ უკანონო ნივთიერებებს გეკა გელაძის უწყებამ მთელი ქვეყნის მასშტაბით ჩატარებული ოდენობით ნარკოტიკული საშუალებები იქამდე ამოიღო, ვიდრე შავ ბაზარზე გაიყიდებოდა. თბილისი, რუსთავი, მცხეთა, გორი, ზუგდიდი, ბათუმი, მესტია. საქართველოს თითქმის ყველა დიდ ქალაქში სპეცოპერაცია ერთმანეთის მიყოლებით ჩატარდა. საგამოძიებო მოქმედებები 44 ადამიანის დაკავებით დასრულდა. გახსნილია ნარკოდანაშაულის 44 საქმე. განსაკუთრებით დიდი ოდენობით უკანონო ნივთიერებები შავ ბაზარზე გასაყიდად იყო გამზადებული. საპოლიციო ძალებმა დაფასოვებული და დამალული ნარკოტიკების რამდენიმე სახეობა ნივთმტკიცება დაამოიღეს. საქმეში დევს საკონტროლო შესყიდვის სამსახველი ვიდეო და აუდიო მასალა. შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ დადგენილია სქემა, როგორ ასაღებდნენ დაკავებულები ნარკოტიკებს. დაკავებული ნარკოლეგალიზატორები ნარკოტიკულ საშუალებებს მოქალაქეებზე სხვადასხვა მეთოდითა და გზით სისტემატიურად ყიდდნენ. პოლიციამ დაკავებულების ავტომობილების პირადი და საცხოვრებელი სახლების ჩხლეკისას, ასევე მათ მიერ მითითებული ადგილებიდან ნივთმტკიცებად ამოიღო განსაკუთრებით დიდი ოდენობით სხვადასხვა სახის ნარკოტიკული საშუალება. საგამოძიებო მოქმედების შედეგად ამოღებულია ნარკოტიკული საშუალების დაფასვებისათვის საჭირო მასალები, წებოვანი ლენტები და ელექტროსასწორები. ხოლო ერთ-ერთი დაკავებულისგან ამოღებულია ცეცხლსასროლი იარაღი. დაკავებულებს შორის არიან უცხო ქვეყნის მოქალაქეები, რომლებიც საქართველოში განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკების შემოტანას ცდილობდნენ. რეალიზაციისა და რეალიზაციაში დახმარების ბრალდებით დაკავებულებს შორის არიან ქალებიც. ბრალდებულების ნაწილი დანაშაულს აღიარებს და გამოძიებასთან თანამშრომლობს, ნაწილი დუმილის უფლებით სარგებლობს. ის არ ეთანხმება მის მიმართ წარდგენილ ბრალდებას, უარყოფს აღნიშნულ დანაშაულს, ამბობს, რომ მას აღნიშნული დანაშაული არ ჩაუდენია. ის დაკავებულია მხოლოდ და მხოლოდ საკონტროლო შესყიდვის საფუძველზე. შინაგან საქმეთა სამინისტრო ნარკოდანაშაულის წინააღმდეგ გამკაცრებული პოლიტიკის და უკომპრომისო ბრძოლის შედეგებს ასაჯაროვებს. მხოლოდ ბოლო ორ თვეში ნარკოდანაშაულში მხილებული 1417 პირი დააკავეს, მათგან მნიშვნელოვანი ნაწილი ნარკოტიკების გასაღებით იყო დაკავებული. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში 20 წლამდიან უვადო თავისუფლების აღკვეთა ემუქრებათ.